Ai acompaniat pe Gazusi să cartulos mimartulebit, Ankaridan prenebs iqvs. Pirveli aviareisi 2 noiembrs shesruldeba. Qolaze datuituli turistuli sezonis shemdeg akhali mimartulebis gachene sakartvelos aviatsio sirtseshi zamtris sezonisetvis ramdadi ikneba akhari shesadzdobloba. Amaze viqvs Zalbars Georgi Shengeliasdan gases generaluri direktori guertdeba sakmiatila studiashi. Mogesalobit, madloba imis rom khar chventan ertad. Madloba imis rom mogzanet. Pirveli kitkva rats gamishteda da aghnishne kidets rom turistuli sezonis ყველაზე აქტიურად საკუთ საქართველოში მაშინ არ მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. რატომ 2 ნოემბრიდან და რა ტრაფიკს ელოდებით, რა ინტერესი არის ამ ახალი მიმართულების? Zogadad aviakompania Pegasus ახასიათებს რეგულარული რეისის მომზადება ზამთრის პერიოდიდან. Იმიტომ რომ ესეთი მოსაზრება არსებობს, რომ ნებისმიერ რეისს ასაგურებლად ჭირდება დრო და ყველაზე კარგი პერიოდი ნებისმიერი თვითმფრინავის დასაკავებლად არის ის პერიოდი, როდესაც ტარიფები შეიძლება იყოს დაბალი და დაბალი ფასები იყოს მამოძრავებელი ამ მიმართულებით გზავთა ნაკადის მოზიდვის. Ამიტომ ყოველთვის ესე აკეთებს ხოლმე ავიაკომპანია პეგასუსი, თუ 12 თვიან რეგულარულ რეისს იწყებს, ის ამას იწყებს აი ატა ზამთრის სეზონზე. Მომავალი სეზონისთვის იწყება ორი სიხშირით კვირაში, თუმცა ვემზადებით იმისთვის, რომ ეს რეისი გადაიქცეს ყოველდღიურ რეისად. ეს შეიძლება მოხდეს წელსვე, შეიძლება ამას დაჭირდეს რამოდენიმე წელი, მაგრამ ეს ხანგრძლივი პროექტია და ამიტომ ზამთარში. Pegasus-ი ისეც საკმაოდ დიდი რაოდენობით გზავრების გადამყვანი არის საქართველოდან, ანუ საკმაოდ მსხვილი წილი უკავია თუ ბაზარს შევხედავთ. ანკარას მიმართულება ახალი მიმართულება არის. Რა მოლოდინები არსებობს, რა გათვლები არსებობს და ეს იყო მოთხოვნიდან გამომდინარე თუ ფიქრობთ, რომ ამას შეიძლება ბიძგი მისცეს დამატებით თქვათ მგზავრების ინტერესი? ორივე. Დიდი ხანია აკვირდებოდნენ საქართველოდან გზავთა ნაკადს თურქეთის ტრანზიტულ მიმართულებებზე და როდესაც ავიაკომპანიაში გაჩნდა იმის საჭიროება, რომ კიდევ უფრო გაფართოვებულიყო მათი ფრენის გეოგრაფია, ბევრი ქალაქის წყვილის განხილვა ხდებოდა. Პირველი ნაბიჯი 2022-ში იზმირის მიმართულებით გადაიდგა. Ანუ დაიწყო პირდაპირ რეისების შესრულება ზაფხულის განმავლობაში სწორედ ქალაქ იზმირის მიმართულებით. Თუმცა მაშინვე ცხადი იყო, რომ 12-თვიანი მიმართულება იზმირი არ იქნებოდა. Თუმცა ანკარა პეგასუსის ავიახაზებისთვის არის ერთ-ერთი მზარდი ჰაბი. Antalyas შემდეგ. Ესეც სიახლეა, რომელიც შეიძლება ჩვენს მაყურებელს აინტერესებდეს, რომ ანტალიის მიმართულებითაც პირველად წელს შესრულდება რეგულარული რეისები ზამთრის განმავლობაში. Კვირაში ორი სიხშირით გაგრძელდება ყოველ ოთხ შაბათს და შაბათს პირდაპირი რეისები შესრულდება ანტალიის მიმართულებითაც, რომელიც პეგასუსის თურქეთის ტერიტორიაზე მეორე ჰაბია სიდიდით. Და ქართულ მომხმარებელს უკვე დიდი ხანია აქვს შესაძლებლობა ანტალიის გავლით იფრინოს მსოფლიო სხვადასხვა ქალაქებში და აი ანკარა არის მესამე ჰაბი, სადაც დავიწყებთ მგზავრების გადაყვანას. ქართველი მოგზაურებისათვის თურქეთი როგორც სატრანზიტო კვანძი უმეტესი, ну, ყველაზე დიდი დატვირთვით არის, ხო, რჩება, მაგრამ სტამბული განიხილებოდა ხოლმე ამ დრომდე. ანკარას ამ პოტენციალში, თქვათ, რა ნაწილი ჩნდება? Ეს იქნება ბილეთის ფასის, თქვათ, ფასიდან გამომდინარე ახალი მიმართულება თუ სხვა მიმართულებებზე ფენი? Თურქეთის მიმართულებით ტრანზიტული ფრენების განხორციელება საქართველოდან ისტორიულად ყველაზე დიდ წილს იკავებდა ხოლმე საქართველოს ბაზარზე და 2022-შიც ეს ტენდენცია გაგრძელდა. სტამბულის აეროპორტს, რომელშიც პეგასუსის ავიახაზები დაფრინავს, საბიჰა გიორგჩენს, აქვს ამოწურული თავისი ლიმიტი ამ მდგომარეობისთვის და ელოდება მეორე საფრენი ბილიკის გახსნას, რომელიც იგვიანებს
2022-ში უკვე მოსალოდნელი იყო ამ ბილიკის გახსნა და შესაბამისად ჰქონდა ყველა ავიაკომპანია შეკვეთილი ახალი თვითმფრინავების რაოდენობები. Თუმცა გადაიწია ამ პროცესმა სავარაუდოდ 2023-ის ბოლომდე, შეიძლება 2024-მდე. Შესაბამისად სტამბულის აბია გიორგიჩენის აეროპორტში უფრო მეტი რეისის შესრულება უკვე შეუძლებელია, ძალიან დეფიციტურია სლოტები და ანტალია და ანკარა გახდა განვითარების ალტერნატივა. Ამისად ახალი თვითმფრინავების დასასაქმებლად ეს ორი ჰაბი მოიაზრა. გეოგრაფიკა გამომდინარე, ანკარა იქნება გოგჩენის აეროპორტი შედარებით და ზოგადად პეგასუსის ფასები უფრო დემოკრატიულად გამოიყურება მომხმარებლებისთვის. Ანკარა ამ შემთხვევაში ცვლის თუ არა ფასის იმ ვთქვათ ტენდენციას, რაც პეგასუს აქვს საქართველოს ბაზრისთვის. დიახ, ანკარა იქნება უფრო ხელმისაწვდომი ანკარის მიმართულებით ფრენები, გეოგრაფიას ის ახალ გეოგრაფიას არქმნის, უბრალოდ ორი დედაქალაქი დაკავშირდება ერთმანეთთან, რაც დამატებითი მუხტი გახდება კიდევ უფრო ახალი მგზავრების მოზიდვისთვის, მაგრამ ტრანზიტული პერსპექტივით გეოგრაფია არ იცვლება, სტამბული ისევ რჩება ბევრად უფრო დიდი არეალის დაფარვის სატრანზიტო ზონად, თუმცა ის ქალაქები, რომლებიც დაკავშირებული იქნება ანკარის გავლით, უფრო ხელმისაწვდომ ფასებს შესთავაზებს მომხმარებელს. Თვითონ ანკარაც საინტერესო მიმართულება, იმიტომ რომ საქართველოდან არის არსებული ტრაფიკიც არსებობდა, ეს არის საქმიანი ვიზიტები, დიპლომატიური არხები, დედაქალაქში არის ყველა საელჩო, საკონსულო, რომელთანაც საქართველო არის დაკავშირებული, ესეთი მოგზაურებიც იყვნენ და ასევე ანკარა შეიძლება გახდეს ერთ-ერთი უახლოესი წერტილი ისეთი ტურისტული ხაზის განვითარების, როგორიც არის თბილისიდან კაპადოკიის მიმართულებით, სამი საათის მგზავრობის მანძილზე ავტობუსით და შესაბამისად ჩვენი პარტნიორი ტურისტული ფირმებიც გეგმავენ ამ მიმართულებით გააქტიურებას. Რა რჩება, გიორგი, პეგასუსის კონკურენტულ უპირატესობად, გარდა ახალი განახლებული, მოდი ესე ვიტყვი, მიმართულებებისა, კვლავ არის თუ არა ძალაში საფასო სეგმენტი და ისეთი უპირატესობები, რაც ახლა ხდება, იმიტომ რომ პაუზა, რაც პანდემიამ დააყენა, განსაკუთრებით ავია ინდუსტრიაში ყველაფერი ამოაყირავა, მათ შორის ადამიანური რესურსიც კი საკმაოდ დეფიციტური გახდა. ეს საერთაშორისო პრობლემაა. დღეს როგორ უყურებს ეს მიმართულება ამ პრობლემის მოგვარებას? Მოგახსენებთ, ავიაკომპანია პეგასუსისთვის პოსტპანდემიური პერიოდი საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა, რადგანაც შემცირებული წერტილოვანი ქალაქიდან ქალაქში მგზავრების რაოდენობის შემცირების ფონზე ჰაბური პრინციპით მომუშავე ავიაკომპანიებმა უფრო მეტი მოქნილება შესთავაზეს მომხმარებლებს. შესაბამისად, უფრო შემცირებულ მგზავრთა ნაკადში იმ ავიაკომპანიებმა მიიღეს წარმატება, ვისაც შეეძლო თავისი ხარჯების უფრო კარგად კონტროლი და ჰაბური პრინციპით მგზავრთა ნაკადების გადაყვანა შედარებით დაბალ ფასებში. 2021-ში ძალიან ბევრი გამოწვევა იყო ავიაკომპანიების ავიაციის სფეროში, პანდემიის გარდა პოსტპანდემიურ პერიოდში რუსეთ-უკრაინის ომი მას ძალიან დიდი ნეგატიური გავლენა მოახდინა ზოგადად რეგიონში ნებისმიერი ბიზნესის წარმოებაზე. მე ამას მოყვა საწვავის გაძვირება, ყველასთვის ცნობილი ინფლაციური პროცესები, რამაც თავისთავად გამოიწვია თვითღირებულებების ზრდა ნებისმიერ სფეროში, მათ შორის ავიაციაში. საკადრო პრობლემები ყველგან არის, მათ შორის ეს პეგასუსაც ეხება და ერთადერთი გზა კადრების შენარჩუნების და ახალი კადრების მოზიდვის არის ანაზღაურებაში კონკურენტული თანხის გადახდა, რომ რამაც თავისთავად ხარჯები ზოგადად გაზარდა. თუმცა ჩვენმა ავიაკომპანიამ მოახერხა ხარჯების ოპტიმიზაცია სხვა ხარჯების დაზოგვის კუთხით და შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ავიაგადაზიდვა გაძვირებულია და ესეთი ძვირი ავიაცია, ავიაბილეთები ჩვენს ბაზარზე არ ყოფილა არასდროს, როგორც ახლა არის, პეგასუსი მაინც ახერხებს კონკურენტული სხვა ავიაკომპანიებთან შედარებით ბევრად უფრო დაბალი ფასების შენარჩუნებას, რაც უფასდება მგზავრთა მოხმარებლების ლოიალურობით. ბოლო კითხვა, პანდემია რადგან აღხსენეთ, აი 2022 წელი მინდა რომ ამ მონაცემებით, სექტემბრის მონაცემებით შევაფასოთ, აღდგენა როგორი აქვს პეგასუს საქართველოს ბაზარზე, როგორი იყო დინამიკა ამ წლის განმავლობაში და სამიზნე მაჩვენებელი, როგორ ფიქრობთ, ამ წლის ბოლოსთვის რა იქნება?
Pegasus, საქართველოს ბაზარზე ძალიან კარგი დინამიკა ქონდა პანდემიის შემდგომ პერიოდში აღდგენის თვალსაზრისით და უკვე 2021-ში Pegasus-ი გავიდა 2019-ის მაჩვენებლებზე, რა ძალიან კარგი შედეგი იყო. ხოლო 2022-ის მაჩვენებლებით Pegasus-მა მოახერხა უკვე თითქმის 9 მილიონი მგზავრის გადაყვანა, რაც Pegasus-ის საბაზრო წილის ზრდას პანდემიამდელ პერიოდზე თითქმის 2-ნახევარჯერ აღემატება. Შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვა, რომ აი ამ შექმნილ სიტუაციაში Pegasus-ის მოდელი საფასო პოლიტიკის და ფრენების გეოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე უფრო წარმატებული გამოდგა. Მადლობა დიდი და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. გიორგი შენგელია, გასის გენერალური დირექტორი, რომ სტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. Მადლობა მასმობზანებისათვის.